მადლობისა. ჩვენ უნდა დავიწყოთ ჩვენი შეხვედრა და ერთი თხოვნა გვექნება. ჩვენ მაყურებელმა ეს ისედაც იცის. პოეზიის საღამოა დღეს, პოეზიის დღესასწაულია. რასაკვირველია გვექნება მუსიკალური პაუზებიც, ლამაზი მუსიკალური შესვენებიც, ამიტომ აი ზურა მიხვდა, ტელეფონები გამოვთოთ. ცოტა ხანს განვერიდოთ წუთის სოფელს და მართლა ჩავიძიროთ მარადიულში, რასაც პოეზია ქვია, ჭეშმარიტი პოეზია ქვია. 2 წლის წინ, უბრალოდ ზუსტად 2 წლის წინ, ჩვენმა სტუდია ცოდნამ ჩაწერა ჩვენი საყვარელი პოეტი ბატონი თემურ ჭუმბაშვილი. წერანაც ვთქვიდა, რამდენიმე მწერალი შეგვირდა და საერთოდაც ბევრი ფიქრობს, რომ ეს ტრადიცია იყოს, რომ ჩვენთვის გაახოვან თავიანთი წიგნები და ბატონი თემური ასეთ შემთხვევაში ამ კარგ ადამიანებს შორის არის პირველი. სწორედ მისი ხმით წაკითხული ლექსები, მისი წიგნი გახმოვანებული, ჩვენ წარიკითხეთ, ჩვენს მკითხვას ჰქონდა ამისი ბედნიერება, დამეთანხმება ყველა, რა გინდ კარგად კითხულობდეს მსახიობი. პოეტის წაკითხული არის სულ სხვა, საოცარი განცდა მოდის და დღეს ჩვენ ყავს ხაფი ხმის კაცი, რომელსაც არც მიკროფონი სჭირდება და იმის მიუხედავად, რომ რთული ოპერაცია გადაიტანა, წუთისოფელი მართლა მხოლოდ და ყველაზე მეტად გულს ემტერება. მისმა გულმა გაუძლო და დღეს თავისი დიდი სიყვარულით სავსებულით მოვიდა ჩვენთან. არ მოსულა მარტო, არ მობრძანებულა მარტო, მეგობრებთან ერთად მოვიდა. ჩვენთან არის სტუმრად არის ბატონი რამაზ პატარიძე, ცნობილი მეცნიერი, ყველა მიცის მისი გამოკვლევები, განსაკუთრებით ვთქვათ ლიტერატორებმა, ისტორიკოსებმა, ყველა მიცის ქართული ასომთავრულის შესახებ მისი გამოკვლევები, გამშისправი ფაქტობრივად და გვაქვს ეს ბედნიერება. ჩვენთან სტუმრად არის აგრეთვე ზურა ბიძაძე, თანაკურსელი. ზურა ბიძაძე. ამოდია. იქით ზურა ბიძაძე, თანაკურსელი არის ბატონი თემურისა და გამომცემელი ზენა არის, რომელმაც წიგნი გამოსცა ბატონი თემურისა, დახლავთ ზურა ქოვალია. ჩვენი კულტურის ცენტრის შემადგენლობა გახლავთ. აქ არის ჩვენი საყვარელი მკითხველი, ვისთვისაც კულტურის ცენტრი საერთოდ მოღვაწეობს. მე ბევრი ლაპარაკი თავს არ შეგაწყენ და ზუსტად ვიცი, რომ ისეთივე კარგი, ისეთივე ლამაზი და ამაღლებული საღამო იქნება და ვაჟკაცულიც, როგორიც არის ჩვენი სტუმარი ბატონი თემურ ჭუმბაშვილი. ურმესი მადლობა მას და ჩვენ ამ მადლობას მერე კიდევ არაერთხელ ვეთქვით ერთმანეთს, იმიტომ რომ ბედნიერება, როცა წუთის სოფელში ადამიანი თავისი დროის გარკვეულ ნაწილს ითმობს შენ. ჩვენ ეს მადლიერებით მივიღეთ და გვინდა შევირგოთ. მადლობა ყველაფრისთვის. ერთი თხოვნა კიდე. ემოციები როგორმე შესაძლებლობის დაგვარად მოვთხოვოთ და ტაშით გავაწყვეტინებთ ლექსებს რა ძალიან თორე აი როგორც თუ კი მეტი გზა არ არის უნდა დაუბრუნდეთ. ტაშმა დაგუობა ჩვენ ტაშმა დაუბრუნდეთ. კარგ ტაში არის. შეუცვალო ასკილი უშუალოდ ხომ არის ესე იგი ჩვენ გვაინტერესებს თქვენ შესახებ რა თქმა უნდა ყველა. არა, რას ბრძანებთ? თქვენ შესახებ გვაინტერესებს ყველაფერი. როგორ წერთ, რას წერთ, ესე იგი ლექსები ვიცით, მაგრამ განსაკუთრებით რა გაძლევთ ამ იმპულსს? მოკლედ თქვენი ცხოვრება გვაინტერესებს. გზადაგზაალბათ იქნება კითხვების და რაც შეიძლება მეტი ლექსი იქნება და მაგისი იმედი. ბატონო, დაიბეთ დავიწყებ რომ ახლა ვიცნობა ძირითად შემადგენლობას, სუდი სიტყვა ძირითადი შემადგენლობა. ახლა დუბლ შემადგენლობა კი არ არის. მაგრამ ჩემთვის საყვარელი სახეები ახლა და მე აქ არაერთხელ ყოფილვარ პოეზიის საღამოებზე და ჩემთვის ძალიან დიდი პატივიც იყო, დიდი უხდიც იყო აქედან წაღებული ყოველთვის სიყვარული წამებია, ერთმანეთის ჩაფუდება, აგერ არიან გურჩიანები, ჩვენი ძმები, ყველა ესენი, წირა არის, ყველა არის, ამინა იყო, ჩემი ამინანია, ყველა, მერე შეიძლება ნელ-ნელად ჭიქებით, რაღაცეებით ევხსერებთ ერთმანეთს. შემოგარგებული შეგეძლოთ, ჩვენი ცხოვრების პატივი შეგეძლოთ, ყველაფერი პატივი შეგეძლოთ. რაც კი არსებობს, რაღაცა პატივი დაგაბერწყოს ეცა, მშვიდობა არ მოგიშალოთ ოჯახებში და თქვენ სულიერ სამყაროს ვენაცვალოთ.
იქ რომელსაც იქით ერუდერულ სამყაროში რომელსაც ძალიან დიდი ნათელი გოსდებს ყოველთვის მშვიდობა გონდეთ კარგებო მოგესალმებით გეაფრთხილეთ ოცნით თქვენი თემურ ჭუმბაშვილი ეს რაც შეეხება რომ ჩვენ პატარა იმის გავიხსენებთ აი ეს ლექსები რაც იმ ტექსტში მოაგროვეთ და მოვყარეთ ეს არის ჩემი სტუდენტობის ლექსი შემდეგი ეტაპი არ რამდენიმე შეიძლება იყოს და ეს არის ჩემი სტუდენტობის ბოჰემა რომელიც მოდიოდა უნივერსიტეტიდან მოდისა დღემდე ლექსმა შეიძლება გატკინოს შეიძლება ჭრილობა გაგიხსნას და აუცილებელია ლექსმა უნდა გადაგიხსნას არა და ზოგჯერ მარილის დაგაყაროს და ყველაფერი რომ უნდა გეტკინოს რომ ლექსი თქვა ესე ჰაიჰარად დათქვამი ლექსები ლექს არ უძახინა იმიტომ რომ თუ ლექსია უნდა იყოს ლექსი სხვა რამე არ შეიძლება სხვადასხვა არ არსებობს ახლა ბარათაშვილი ამბობს იმას და ჩვენი ცხოვრება ჭრილობები და სისხლის დენა იქნებოდა პოეზია რომ არ არსებულიყოს კი ბალამოსავით არის კი მთელებს ჭრილობებს მაგრამ თან გიხსნის იმ ჭრილობას და მარილსაც გაყრის ზედ რომ გატკინოს, გაწვალოს, გაჯახილოს ვერ ავქნათ ახლა ერთი ლექსით შემოგეხმიანებით მერე კიდევ დაგ მარტო ის არ არის შემოგარგებო მე ძალიან ვთქვი შემოცირა რომ თუ პოეზიის საღამოა ყველა თავის ლექსებს წაიკითხავს და მე ყოველთვის მთელი სტუდენტობა გამოვიარე და ჩემი ლექსი საერთოდ არცაც საზოგადოებაში არ გამიჭაჭადება თუ ძალიან დიდი ტარიქა ბიჭო რაღაცა წამიკითხო სულსხვისი ლექსები მომწონს სულსხვისი ლექსები კითხულობ და სულსხვისი ლექსები ერთი რა ვიცი 3600 ვიცი თუ 5000 მაგის დასტური ვარ ერთხელ ფშავში ვიყავით მოკლედ აი ეს მიხა ხელაშვილის სახელობის არწივი დავდგით 2 წელს ძეგლი დავდგით ხო სახელობის არწივი არის დიდი ძალიან გრანდიოზი ქანდაკება არის ხო და იქიდან მე ჩამოვედი ჩარგლის კარში კეიფობთ და თემურის და თქვენ იცნობთ ბევრი მურთაზია ყველა იცით ჩვენ საღამოს ხშირად ესწრება ხოლმე არა ყველა იცით ხო და ამ თემურიმ და იმან ცოტა აცდნენ ერთმანეთს რაღაცა ვერ გაუგეს და აი ეს ჩხუბს აღარაფერი უკრიდა ეს ძიუდოისტია ეს ყველა ის ძიუდოისტია ვიდა ისა ეს ძველი ბოქსიორია ეხლა შევშინდი კაცო აქ ერთმანეთს არ დაერიონ რამე და მერე ისე მოხდა რომ ეს ქალაქელები წამოვიდნენ ჩვენ ღამის გასათევად დავრჩით იქ და ამ თემურიმ თქვა მე თქვენთან ერთად დავრჩები და ეს მურთაზიც იქ დარჩა ეს ღვინო იქ არის კიდე დასალევი მოდი ახლა და გოგოები გვახლავს ჩვენი საყვარელი შვილები და გურანდა და სამთა და ისინი და რა გააშველებს ახლა მაშინ მე შევშინდი მაგრამ მე ისე მშვიდობიანად ჩაეხუთნენ ერთმანეთს იმან მობერში მოიხდა წავიდა და თემური დარჩა იქ და მთელი ღამე არ დაუძინია და ვისი სახელით ვახსენ მაგას ერთი კარგი ლექსია მოაყოლე მაგასა და მთელი ღამე ესე ლექსი ძირს არ დაუშვია კაც ისე როტუარდება სიტუაცია მეცოდება აბა რა შეშველა თქვა კაცო ისეთი მშვენიერი დღე იყო და ფილმიც კარგი ღამე გავათე კოცონთან კოცონიც როგორი ხელოვნებით ააშენებდა როგორი რუდუნებით ამთებდა იმ კოცონს ასე ჩაულებრივი წესით და იმას ასე ხიდან უნდა მოკიდება და ამ ბავშვებს აფარებს მერე დილით წვადები შეუწვენი ხორცი არ ქონდა ძეხვი და რაღაცები წამოაგო შამფურებზე და მოკლედ რა და ძალიან კარგი მეგობარია გარდა იმისა რომ კარგი პოეტია გარდა იმისა და სხვადასხვა ლექსების უმეტესობა რაც აკრებული გვაქვს ჩვენ ბაზის ფესტების ჟუანდელია სწორედ მეგობრებს უძღვნის ლექსი და იქიდან არის ეს მეთოდი ბევრი ფიქრით რომ უცებ მოვიდა აი ეს საკაური ბატონო თემურ არა ერთ დღეში მე ახლა აპოლინერს ვკითხულობ აპოლინერი და ფრანგული პოეზია ვიდეთ ვკითხულობ აპოლინერსთან იქ არის სიტყვები ახლა აპოლინერთან ნახე თუ არა ის რომ დღეს მოვიხილოთ ვითომ კი არა რომ უყურებენ ისევ ჭიქებებით მომაკვდავი ორფეოსები და აი ეგ არის უკვე გაიარა ჟუატელეს წავიდა და იმღამეს ეგრე და დილას უკვე უკითხავდი ბიჭებს იმაზე რუსთაველს ხო წამოვიდა ეგრე რა მომაკვდავი ორფეოსები რა ჭიქა დება სიმღერა იბადება და მიდის ასე მთელი ამბავი ეგ არის რო ჩვენ ცხოვრება ძალიან ხო და ის უძღვესია ამას ჩვენ მეგობრებს
ეს მოვიხსენოთ, არა რომ გუყურებენ ისევ ჭიქებილით მომაკვდავი ორქეოსები. მეგობრებს. ციკლიდან არის მეგობრობის ოაზისები. ეს არის ექსუპერის მეგობრობის ოაზისები. ხალხი ავდგა თუ ასეთ ილვალეთ კაც არის სწორია ილვალეთ კაცზე იქნა გასმოდა გადის სიმღერა როცა ბოლომდე ვცვლიდით სასმურეთ ასანამ ღამე კაც გაგვიღებდა ზეცა თავისი ნამი გვასხურა და ნამი იგი ნამი კრიალა ცისკრა სარკმელშიც ვერ გაეტია ბაცალე ყაბა ვიტო კი არა რომ მოსალხენი უფრო მეტია არა აქვს სხვა კიდევ მიზეზი ყოველი წუთი ბედთან მაეხრობს ჩვენი ღამეებს თოლვით ვიძენდით რომ უფრო მეტი ცეცხლი აგვენთო თუ განცირული ორფეოსები კვლავ ჩვენი ხორხის სიმებს ნატრობდნენ ვიტომ კი არა ჟამთან მოსწრებით გეთის სიმღერა ეთქვათ პარტონეს ვიტომ და ერთმანეთის დაკარგვის შიშით თუ განშორებაზე გვიმძიმდა ჩვენ თაკარამზის სიდუმალ შიშებს ვფრებდით რომელიც იშვა მიწიდან ვაზის ფესვების რუანტელია ორგნეულ სითბო ტანზე გადამდის ჩუჩულებ ჩემი ყრუარტელია წახალ შეძახილ სელის თამადის ცივს თაგვენება დაღვრილი მთვარე დაათარიღებს ამერთ ღამესაც და ახლა ჩემთვის არის მთავარი რომ განთიადი არსად გამექცეს ასე ქალაქის მთელთავი პულსი ჩემს ხომალდიდან წაში მიტაცებს ბიჭებო მე თქვენ შეძახილს უცდი რომ დამაბრუნოთ ისევ მიწაზე ჩამოვალ ღმერთთან შენაჭიდები და შეგაბრუნებ ცისკენ ოცნებით რომ გუყურებენ სავსე ჭიქები ვით მომაკვდავი ორქეოსები რამდენი ტაში გავარდება და ჯარიმა ჯარიმა დავაცესოთ ერთგვარად კარგ კალამს ტაში არ უნდა ილია თქვა და ჩემო კალამო ჩემო რადგინდა ტაში დაგცრის ტაში ისეთი ლექსები გახსოვს ბატონო თემურო სულ არ შეგრძნებათ თითქოს მიქარი კიდევ თქვენი ფესვები ალბათ მთელი საქართველო რა თქმა უნდა მაგრამ ისეთი სულიერი სიახლოვე იგრძნობა ხო და აქ ხესურული ციკლიდან აბა ძირა როგორ თქვენ რაღაც არა თქვენ სიამოვნებით მოგისმენთ თქვენ მოსასმენად არის ეს კარგი ხალხი თქვენ რომ დაიღლებით აი მე ჩვენი მუსიკოსები ჩვენი ანსამბლები მოგეშველი შემოგვეშველები დიახ ხევსურული დღიურიდან არის ხო ეს? ხო ხევსურული დღიური კი ნაზი აი გიჟიბის ისერა როზე მაღალი მთვარია საკი იმ მთვარის სატივე თვალში გეკრთო და წაიგი გულზე წვიმ გადანაყარი იყო მწვერვალთა ციაგი ჩვენი პირველი მაყარი ერთად ვისხედით კოცონთან გვერდიდან აღარ მომცირდი არღუნი მთვარეს კოცდი და მეკი შენ მზერას კოცდი რუბელთა ტივით ვიდოდა კვდეთა კიბებში ჩარგული მეტი კი რაღა გვინდოდა მთვარე კოცონი არღუნი ვედრება ცავო მომხედე მაღალო მომმადლე შენი ფერცვარი ბევრი ნათელი დაღვარა შენად მოწაწლებ ზეცარი მადლი მოფინე ციური ბრძოლის ჟამს ხსნელად მეგულვი ეგრუ უფრო მამაცი კაცი ღვთით კაცის კრებული ვასკვლავთ ამოვკრებ თასიდან პირზე მეფინოს ზინათი გახსენი წარბი აზითე მინათე ცავო მინათე ხახმატის ციხესთან მიღელავს სისხლი წარმართი სიზმარს წყლით გამოვეკარი ადე ჰა მუხლი გამართე თორემ წავხვდით და ეგარი გული კი მაგრამ დაღლილი მაგის დღეების დათვლილად თან ლუდიანთას მაღირებს თვალწრებლიანი ბათირა ბათირა არუდაური ბათირა არაბული აღარ ციგება აღუყულა საფრთხე ე კაცო იმის ციგნი მომცა იმა ეჭეს და ზეცის თანაზიარი ღრეობას ახლდა სევდა მცირედი და მთვარის შუქით და მთების ზარით ღამეს დილისკენ მივაცილებდი
და ხატის ლუდით და ვერცხლის ტასი, ჟიპიტაურით, წვრიანი მწვადით, სულით ხორცამდე ვიყავით სავსე და ვიგრილებდით წარმართულ წადით. გიჟების სიმღერა, ნაზი გითხოვა, თქვენ წაიკითხეთ. გიჟების სიმღერა. იყოს ისე წავიკითხავ და მერე მოვზები. ჯერ წავიკითხავ, მერე მოვზები. ვაი რა უშველოთ ამ ქვეყნის ჭკვიანებს, ჩვენ მათი მწუხარე თვალები გვაგიჟებს, სხვა ფილოსოფია ვერ გვასერდიანებს. ჩვენა ვართ, რაცა ვართ, დიდებას აგიჟებს, დიდებას აგიჟებს, მეგიჟებს უმღერი, მე მათი მგოსანი და მათი დარდი ვარ, მეც ისე ხმამაღლა ვღეროდი წუხელი, მეც ისე მათვია, მეც ისე დავდივარ, მეც ისე მოვოცებს ის ლურჯი თავანი, ზეს რომ გადავკოცნი, გიჟი ვარ, ხელი ვარ, ამ ქვეყნის არ მესმის მიავალ ჩავან და უდარდელობის სიმღერას პერიოდ. დიკალა. ცეკლიდან დიკალა. გაჭედილია სევდის დარბაზი, წერზე კიდია მთვარე, ვიღაც მოგეყრის ძველ მუხამბაზებს, გამოგისტუმრებს გარეთ, ჭიქა არაყის სადღა გაწყება, ისე ვეწვევი დუქანს, ტვინ სიზმარეულ ხილვად აწვება ბნელ გარეული შუქი, მოიჩხრეკ შენი დარდის ყულაბას, ხიდი დილამდე გასტანს, დამღვერილ სირაჯს დახვრზე ულაგებ, მუხამბაზების დასტას, და თუ ეს მხოლოდ ხმათარ ხიდია და ჭიდილია ფერთან, მომავლის ვალიც გადახდილია ქვეყნის ვალებთან ერთად და დახლიდარი მზერას უშტერებს, კედლით მოხატულ ფასადს, მოძალებია დუქანს მუშტარი, ჭიქა არაყის ფასად, იქვე კუთხეში გძინავს ნიკალა, ყელძაგდებულო გედო, დაკვლავ საოცარ ხილვად ირკალავ ძველი თბილისის სევდას. ნიკალას მოდოლო. ზედ დასავლისკენ მიესვენება, ოთახს მიმწუხრის მერი ედება, არვის ახარებს ჩემი ხსენება, კეთილ სიტყვასაც არ იმეტებენ, ღვინოში ჩავყრი გოღმის ნაფერთლებს და უდიჭობაც აღარ მახელებს, თამბაქოს ბოლის შემომაფეთებს, გამოლენჩებულ წითელ სახეებს, რამ მომიყვანა ჩემი ბიჭები ალბათ ღრეობენ სადმე უჩებოდ, ოთახში ბოლოს სხივი იჭრება, კედელს ახალი დარდი უჩნდება, გადაქანდება გარტყმულ ჭრდილებით და სურათები საფართ კალებით, სადაც ლოდინით და მორჩილებით დედიშობილა წვანან ქალები, რაღა ფასი აქვს ასეთ ბოლოდინს, შედარ გეკუთვნის, როდესაც იგი ნება ჩამდგარი მზერა ბოროტი გადიკარგება, ჰორიზონტს იქით, ჩემს ექსტას ახლა სითბოს წყურია, სტოლვარე ბაგის ცხელი ალმური, მოიწურება როცა სრულიად შარბათის სხეულს გადაყვარული, ახლა ალერსი ძალზე მწყურია, ნუვინ შემავლებ წერას დამცინავს, შთაგონებანი გაბაწრულია, ეს სულ სხვა გზაზე გაუტაცნივარ, ახლა ნუ მომთხოვთ განსჯას რაიმეს, ეს ერთი ღამე მაინც მაცალეთ, სანამ ნეტარი ყვავის ყვავილი, ნუ გამაფხიზლებთ თქვენ გენაცვალეთ, ჩამეძინება ბოლოს ყტარივით, თავს დამადგება სხივი ელვარე და ჩემს სიზმრებში კელაპტარივით, ამოენთება თეთრი მწვერვალი. შენი ლექსები კი არის კარგი და მაგრამ იმის დასამტკიცებლად რომ სხვისებიც რომ კარგი იცი ერთი ის ფირცხალავასის ლექსი თუ გახსოვს ეს ეს კი გახსოვს. ხო, თანისა და თან ჩვენი ძმა არა, მე სხვისი უფრო მომწონს ჩემ ლექსებზე გაწევ ჩემია და საკუთარი. ხო, ესეთი საერთოდ რა ვიცი ფირცხალავა აჩიკო ტერენტი გრანელეს ეს იყო ლანდი რა, დავდივარ როგორც ტერენტის ლანდი და თბილისს და გაქცევას გატრობა სულებას და აჩიკო და ობლებში შევეკრიბებოდით, ხოლმე ობლები იყო ზეპელზე. და იქ იყო ჩვენი ნავსაყუდარი. მანეთად შევდიოდით 50 თუ ყოფნიდან. მოკლედ ასეთი ის არის რა, ხევსურულ მოტივზე. წევლა ვის უთქვავს, წევლისა, წევლაც ყოფილა წეული, არ შემეფეთა ერვისა საკინძე ჩამოხეული,
თორ დავკარხელი იფარა გულზე მზე შენახვეწები ამოციმცინდეთ იქალად ძუძუ კოკობა კენჭები ვისი ხარ გალავ შავბედე არ შავებედა ნეტავი ქმარი მყავ თავქვე დაბერდეს რკინის არის ნეტავი მაშინ დაძმობას გაფიცებ სიტყვამ თავისი დიელვა ვინ ჩამოგხია საკინძე ვინ შამოგბედა დიელვა ჯაბან არა ყველაც ცნობს გულუში შარ ნეტავი ჩემ თავ მაგასაც ენაცვლოს რადგინდა გაუბედავი შავავყდა ვიწრუებშია ხალი ვარ რაგზას აგიქცევ რავი კაცკაცურებშია ჩამომახია საკინძე გულავე ჩქრონდა მენაცა ვითა გუერას ფურცლები მაგრამ ვახ ბედის წერასა ქმარ გამახსენდა უცები გამოვაკეთე ავტოვე ხარ და ასტალერს უძღები ახლა მივარ და ქმეცეულ საწოლზე მივე კუნძები ეს ლექსი არც არ არის დაბეჭდი არც დაუწერია იმ საკითხს უზეპირად შემოვიდა კიდე ეხლა დავბეჭდავ სადმე ალბათ აჩიკო მაგარი მამა ბიძა ასწერდა ბებიაჩები ანაბაჯის ლექს 90 წლის კალი ზეპირად მიკითხავდა ანაბაჯის ლექსები იყო პოემა მთელი და მთელი ხალხური რაჭული რაც იყო ზეპირად იცოდეს და აი მომდგავს იქ რა წერლები არ ყოლია მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეგაყვარა ასაო ლექსები მასთან მუხართან დავდებოდი და მიკითხავდა ლექსებსაც ამლებსაც რაღაცებსაც თუქცალოდა მუხართან დავდებოდი აბა 5-6 წელი დავგვაქცევდით და საქმეს დავდებდით თაში და სადგეცალა ციგნებს რომ მოვიდოდი სკოლიდან დავდებოდი ციგნები გადავიყრიდე და ხადაში ეხლა საქმე ჩუბას მეთქულობდი რომანებს მეროს ეგრე სკოლაში გავისვი არაფერი არ გვაქვს ახლა ცხოვრებაში მაგრამ შრომა იყო დავალდებულო და უნდა გეშვი ბატონ რამას თქოთ პატარიძეს რომ გითხარით რაიმე ბატონ თემურზეო და ბატონ ზურეუნი ვარ რამე კაითქი ლახარ თქვა იცოდი ულამია არა ბარტო თემურზე არა პატარიძე არა საზოგადოებას თავის ამბავი მოვახსენო რომ ძალიან მიხარია რომ აგერ პირველად მოხდა რომ შევესწარი ჩვენი მეგობრის თემურის ჩემო ბატონო ასეთ გამოსვლას ეს წინაშე და საერთოდ პირველად და რასტატალი ბატალია აქამდე მხოლოდ ჩემს უფლაზე ჩემს სახში კი ბატონო ახლა უკესურს რა ერთხელ გარდია საერთოდ მეოცე საუკუნე დაიწყო და მე მიხარია ამათი ეს არის თაობა რომელიც ამთავრებს საქართველოს მეოცე საუკუნეს პოეზიის მეოცე საუკუნეს ახლა ხომ ვიცით ვინ დაიწყო გალაქტიონმა დაიწყო რა მეოცე საუკუნე ხო და კარგად გაგრძელდა ისე არ არის რომ საქართველოს იმის შემდეგ ესე იგი არავინ არ ამოსდგომია გალაქტიონს აქეთან მხრიდან და მეორე მხრიდან და არა იყვნენ და მადლობა ღმერთს რომ ნიკო სამადაშვილი რომელმაც დაამშვენა გალაქტიონ და ჩემო ბატონო ერთი მხრიდან მეორე მხრიდან შეიძლება ითქვას რომ ლაშამ დაამშვენა ხარია ლაშა გახარია დაამშვენა სამადაშვილი ჩემო ბატონო გალაქტიონ დამიზე და მე კიდევ ერთ დავასახელებდი ახლა ჯერჯერობით არ არის მაგრამ ერთ-ერთი ესე იგი აია ჩვენი ძვირფასი მასპინძლის ჩვენი ჭუმბას მეგობარი რომელიც ჯერ კიდევ საზოგადოებამ კარგად არ იცის მაგრამ მე მგონი რომ
ის გაამართლებს თქვენს მოლოდინს და ისიც უნდა მივათვალოთ მე-20 საუკუნის ქართული პოეზიის თაიგურშიც. უნდა ეს არის გამოგიტყდებით, მე ასე ვიჯერა და მე ამიფდეს ეს არის ჩემი დამწუხრებული ვიტყვი, არც გარდაცვლილი იმედი ჯახუა. არ მინდა ახლა ასეთი ცუდი იმითი დავამთავრებო ჩემო ბატონო. თავარი ის არის, რომ სოციალები და მტვრები ქართული პოეზია უკვდავება, ის არასოდეს არკვდება და არკვდება მე-20 საუკუნის საქართველოს სოციალია არკვდება, იმიტომ რომ ქართული მე-20 საუკუნის პოეზია შედგა ცხინვალე ქართული პოეზია მე-20 საუკუნისა არსებობს. დიდი მადლობა. მადლობა, მესი მადლობა. 88 წლის პატრიარქი ყავს, 88 წლის. ასე ანთებული კაცი ახლა რო დადგეს და ასობს თაღურზე, ერთი 10 ლექციას წაიკითხავს ესე არ. რა სიამოვნებით მოусმენთ, არა, მე ცალკე შეიძლება, ცალკე შეიძლება რომ მაგ ლექციები არის უნიკალური. მაგრამ საერთოდ ისტორიაში. არავის არ ჭირდება დღეს ჩვენი ასოფთავრული ამერიკელებს, არ ჭირდება ევროპას. არც გაგონება უნდა, არც საერთოდ ხსენები. არა დაჭირდება. იქიდან ჭირდება ჩვენ, მაგრამ იმათ არაფერში არ დაჭირდება, მაგრამ ვერ ხდებია. იქიდან მოდი, რესტორან. სათავისოთ იყენებენ, მაგრამ საჩვენოთ არა. მაგის აღსაქმელი ორგანო არა აქვს. დავამტკიცე. აბა იმათ ორგანო უნდა იმას ორგანო ხო ეს დღევანდელ ჩვენ საღამოს ეზო დარბაზში ეზო იქ არის ხმა ხო ისმის ნიკო ბაღაშვილი ნიკო ბაღაშვილი არ გინდათ, არა გამოვრთო კამერა. საერთოდ მე წავალ. საღამოფერს თუ შეიძლება თქვენი პოეზია ჩვენ ძალიან მეყვარს ყველასა და ასევე ძალიან უყვარს პოეზია თქვენი ბავშვებსა და ერთ-ერთ ბავშვს აქვს წრეები ყავს ჩვენთან ნორჩი ლიტერატურული წრის ნორჩი წარმომადგენელია და უნდა ერთ-ერთი ლექსი თქვენი პოეზიის ციკლიდან ნიკალა ეხლა თქვენ წაიკითხეთ რამდენიმე ლექსი, მაგრამ უნდა რომ მანაც წაიკითხო და თუ შეიძლება. გარენდოლია უმანკო კრავი, წყვილის სანთელი შუბლზე მოღვინთავს, ორთა ჭალასთან არღანს უკრავენ, მტკვარზე ხინია ყარაჩოღელთა. და აკურთხებენ შეგირდ სოსტატად, მარჯვენს უქებენ ამქრის დოსტები. არის ხამეულ ფერთა ზეობა, ხრეობა უკვე ექსტას შეება, ჟიჟღილიანი მეთევზეები, სუფრას ცოცხალით დაანშვენებენ, დელმებია მზერა მეარღნეს, არღნის ტარივით ტივით რიალებს. ერთს მადიანად ვინმე შეანჯღრევს, მიდი გარეკე ექსატიალე, მანეთიანსაც შუბლზე გააკრავს, წელგაზნექილი მივა მორებთან. დაიჩოქება და პატარა კრავს, გარუჯულ შუბლზე ეამბორება, მოიოხებენ გულებს, დარდიანს, აღმოსავლეთიც გაახელს თვალებს, უკანასკნელი სხივი დაღვრია და ნაღვლიანად იღიმის მთვარე. მადლობა შამო, მადლობა.
Sa
მაშინ აგერ ჩამოვждები. არა, დაკვრა სჭირდება ბაჩოს ხო? სკამე ესე იჯე. ბიჭო ორი ვარ სცენაჟი. ვიცი რომ. როდის იგრძენით პირველად გულისძგერა, როგორ იყო? გულისძგერა რაც დავემატა სულ ზგერდა და გამოანგრია. სარქველი რო გამოანგრია აგერ ვის ბრალდება, თუთი სოფელს უხარებს. ბატონო თემურ, თუ შეიძლება თქვენი პოეზია რა თქმა უნდა ყველას გვიყვარს და როგორც ყველა დიდი პოეტი და ერთ-ერთი დიდ პოეტად და უდიდეს პოეტად და მეგობრად თქვენ მიგვაჩნი ხარ ჩვენ და როგორც ყველა დიდი პოეტი ყოველთვის ეხებიან ისეთ მგრძნობიარე და სათუთ თემას ობიექტს როგორიც არის დედა, დედის სიყვარული, დედის სითბობ და დედის ალერტი რასაც შვილები ვერასოდეს ვერ უნაზღაურებთ და თქვენც როგორც უდიდესი პოეტი გაქვთ ერთ-ერთი წინვალე ლექსი დაწერილი დედაზე და მინდა ეს ლექსი წავიკითხოთ დღეს თქვენის ნებართვით. დედას არსად წავსულ ვარ გაჩენის დღიდან შენს თბილ უბესთან ძარღვით დამაბედ ხრების კანკალით აღმარცე მზიდავ მე კი იქამდე გაგითამამდი რომ შთაგონება ჭყალავდეს თითქოს ისევ დავსდევდე მომცრო ურიკებს შენი გულიდან გადმოსულ სითბოს თბილისის ლამას ქუჩებს ურიგებ ეს ინერცია არ არის მხოლოდ ანდა სიზმრების აყოლიება რა უყოთ თუ კი ბოლოს და ბოლოს არ მომიქარგეს მკერდიებმა იელებს სადღაც შუქი გრძნეული დავგრძნობ თანდათან როგორ ვენთები ასე გიჟი და გადარეული ბოლოს და ბოლოს გავიხედნები მოვძებნი უკმად გაბნეულ წუთებს გულში ჩარჩენილ უხმოდ სიმებად ავაჟღერებ და ღამეს გავუთებ დაუცებ შვებით გაგეღიმება ინებოს ზეცამ შენს ბაგეებს რომ ლოცვა კურთხევად მიეფერება რომ ყველა დედა ღიმით შეესწროს ბევრი ასეთი დღის გათენებას
ზედაზე და მე შემძრა განსაკუთრებით მიგებ მამისადმი მიწვნილმა თქვენმა ლექსმა ისეთი განცდა იყო არ ვიცი იმიტომ რომ მეც იქით მყავს უკვე მამა არ ვიცი რა იყო მაგრამ საოცარი დედის მიმართ ხონდა მამის მიმართ საოცარი ლექსია ისა და გაბრძანდით რა რაღაცა ისე რაღა შეგვეთებია მაშინ თორნიკეთს კაცრავა და პოეტის ხელას და პოეტის წუხს ამ ლექსები ეს ლექსია უამისოდ არ გამოვა რა რაღაც ახლა გოძები მაგრამ გოძები რა თქოს მაღაზე იყო ასეთი მომენტი რაღაც ხეში დავდიოდი ხანისა და ხარი რომ დაგიფეთე უხედნავი იწაზე რომ ეგზე ჩარეთილი მეგნი ხელში აგიტაცე სუბუქი მეჩვენა თამბაქოს ბოლით გაჭვარტული სრიჭიდან ამორჩურდა მზერა დონკალი გამჩენ ზაღლუშე ხარი ვედგა დამნაშავე წარი ხარი უხედნავი ფეთია ვერ წავიკითხეს მაგრამ დაახლოებით ასეთი ის იყო პოეზიის მოცინაფერე კიდე უბრუნდები დიახ არა უბრალოდ შედახმამაღლად მე მგონი იქით ვერ გაიგო ხო მანამდე ერთი კივილიანი კიდევ ერთი ლექსი წავიკითხოთ ახლა მთების სიმღერა ქვია ამ ლექსს პოემა თქვა ჩამიკრებული მაგრამ ვერ მოვერიე რა ახლა ადვილად არის წერება კივილიანი რა ესე აი ხარა მაგრამ ჩემ ხელში პრობლემები ბიჭები ჩამოვასვენენ ჩემ ხელში დაიღუპენ იქ დაგვეღუპენ იქ მოვასვენებდით კარავში იმ ბიჭებთან ღამეს ვათევდით და ასე და იყო რაღაცა ტკივილები ყველაფერი მთების სიმღერა ქვია ლექსი და აქ არის შესავალი და ბოლო ეპილოგი და პროლოგის სახით არის წარმოდგენილი და შუადაწილი ცოტა რთული საქმე იყო ჩემთვის და გამდევერ მოვერია და როდის მე დაიწერება ყველაზე ადრე თენდება მთებში და განთიადი იცრება ნისლში ეღურება მერე სინათლის თქეში სისხლში ქარიშხლის სიმღერა ისმის ქარაფებისკენ გაფრენილ ჯიხვის რქებზე გაფრენილ ნისლის მერდინებს შლიქ და კრული კრდეგულ მკერდზე იხვევს რომ დილის წვარი გადაედინოთ იქნება სადმე კრთიან ზვავები და აკანკალებს ქათა ჯახანზე მოიღვენთება შორის ზმანება ქარიშხლის მთებით გადანახაზი იქნება არც იყვეს მთები უწით გაფიქრებაც კი საოცრად მზარავს თუ იყო ტოლვა ზეცისკენ მიწის რეკავდა ღმერთის უენოს არი ბედის განგება მდინარის თოკებს ასე ეწევა ზღვისკენ ოდითგან და ზარის ხმაზე იწყებენ როკვას პოსეიდონი და აფროდიტა თების ზარია მაშას ქუხილი თუ წარმართული სისხლის მოკეზე წუხელ სიზმარში ვიღაც უხელო წუხილი თუ ხვევდა ელვის პროთეზებს და ყიდულებზე ღამე რამდენი ამგვარი სიზმრის ხრებზე ეთრია ამოდიოდა მზე წარღუნამდელიას გათენებას ერთადერთია სივრცის საშოში იზრა შიში და სიმღერა იგი მიწყდა ნაპრალთან უბსკრულის პირზე მზეა შიშინდა მაღლა ვეებაზეცა გაშავდა და მაგიური სითეთრე თოვლის სუდარა დეგდო თემის კალთაზე ამოდიოდა მზე პირველ ყოვლის და არაფერი აღარ ბაბრაზებს ახლა ერთია სიჩუმე მეფობს თუ სადმე ახლოს ზვავი გრიანებს სხივო სიცოცხლის უბანკო შხეპო სამარადისოდ დაიგვიანე დედის გოდება მომესმა წუხელ გამწყინდა ცრემლი თვალის მომჭრელად ჩვენს აზვევებას ქალაქში წუხან წუხილი მთებზე არის მიჯრილი რა ვქნა დიდი მეც დაუცადე და ახლა სტრიქონში უნდა აუღვარდე ხან გავრინდე რომ უცაბედათ აი ზვავების მესმას აღადი ზეცის მორღვევა ჩამწუდეს გულამდე ვინძროის დიდი ტკივილი ვიგზდო სივრცის დაძახის დავაყურადებ რომელსაც არ აქვს განიდა სიგრძე და მესმის რატომ კრთიან ზვავები რა დაკანკალებს ქათა ჯახანზე მოიღვენთება შორის ზმანება ქარიშხლის მთებით გადანახაზი ქარი კარვებ ქვეშ შეხიზნულ ტოლვას ჩამოურიგებს ნისლის ბარათებს და შენ ტკივილმა მთების ტოლო საით რა გზაზე აღარ დაგათრებ იყოს ესეც ტკივილები მაშინ კარგი იყო როცა ამ ლექსებს უწევდით ერთმანეთს მაგრამ ახლა ტკივილებს ვეცადეთ
ტკივილიანი ლექსების დაწერა ცოტა რთული საქმეა ახლა ამილად არის წერება სანამ ეს არის გადახარშა იმასთან ჩვენ ერთად გაზრდილები ჩვენი ერთი სტუდენტობა ერთი ის ყველაფერი გავიარეთ და ძნელი იყო ამათთან გაშორება ერთად მონარ გრიგალაშვილი შერბანი კალდანიაზის ერთი მას წავიდა ასე ვიცი გამოგვეცალა ხელთან მაგრამ მანამდე კი ეს თითქოს სალაღობო იყო მაგრამ მაინც შეძახება იყო მაგისტრის ლექსების წაკითხვა არ უყვარდა წერაცაში ზარმაცი იყო სვაში ცოცხლებას კაცები მატრიალებდით შეძახილი იყო პატარა რომ შენზე ზედმეტია ქება შენ სვანობას რა უთხარი შეალეწე ჯიხვის რქები სირაჯხანებს და ლუთხანებს ახლა იმის აჭრდილი ხარ ხადიში რომ ბალახტიმტი პოეზიით დაჭრილი ხარ ლექსად უნდა ანათებდე შენ კი ახლა რითი გრილებ არყით გახურებულ კეფას ერთხელ მაინც გადუგურ გვინიამდე ფკინიების ყეფას თვრალი ხარ თუ ნასვამი ხარ და სამარე გაუთხარე ასე ბორჩმი ნასვანი ხარ შენ სვანობას რა უთხარი სვანები იმაში ლევშვენიერაში ყოფილა შეძო ალბათ ახლობელია შენი თორა შენ სვანობას რა უთხარიო ამირავდე თურმე სვანები ერთი ჩავდა ახლა სოფელში ავადი გავდეპუტატდი გამგებელდი თუ სოფლი დეპუტატიო ლექსისთვის თუ მიგიტოვებია თქოს სოფლის საქმეა როგორც თქვა ვაჟამ დატოვა და გაახსენდა მე რომ ой მამ და გაეგრძელებინა ეგრე თუ მიგიტოვებია თქოს ეს მნიშვნელოვანი საქმე და გაქცეულ ხარცაზე ახლა მნიშვნელოვანი რა იყო ახლა წავედით ქალაქში მაგრამ მე ახლა სკოლაში ვიყავი სასწავლო ნაწილი დირექტორი დისკოლებში სულ ცელი მედატრებოდა რა თვითონ ძალიან სულ ცელი მედატრებოდა ჩემს სიტყვას რომ მესიზმრებოდა ყველაფერი და ის მიტოვებული ადგილები მიტოვებული იყო მაგრამ ახლა ჩემსა და დირექტორები და ჩემსა და იმდეს გამოიგონებდა და რამდენიც გაგაცნობა ყრია რამდენიც კი და სულ ყველა დირექტორი აქაც რა ვიცი ახლა შევორჩი წოლიშვილი პატარა ბავშვები რაღაცებდა და რაღაც კი ალბათ სამშობლება იგზას კარი ფათი და ეგერი სოფელში როცა მომინდება ჩამოვალ მოვიჯლიგინება ნატურალად მოვიჯლიგინება კაურობასო და მოვიგულჭირებო კაი სიტყვა მოვიგულჭირეს გაჭვენ აი ეგ პირველი შესავალში ზუსტად ის ლექსება და დედაბუძობა არის გასასწაული აგებდი და აი ნაცი ყურებაც არის ქრისტიანობამდე გასასწაულები აი ეგ დედაბუძობაზე წაკითხული ლექსია ეს როცა ჩვენ ჩემს გულზე გავლით, ჩემს სულზე გავლით, სწორედ ამ გზით და სწორედ ამგვარად კანკალებს ჩემი კერიის ყვავლი და მიხარია ისევ აქავარ ზარ ჩამავიკარ გუგუნებ შენი 1000 ზარი ჩემი მამულის ჭრილობაც მიყვარს გაელვებული საბასი მზერად ყვრამ დაგვირწია ზვალში აყვანი სამამულერქის ხანგი გვეფინოს რომ სიცოცხლეში მიწის ზღაპარი იქნება უკეთ გავიზეპიროთ იქნება ზეცის გვესმას გალობა და შტაგონებით ვიყოთ დიდრები მერე ყოველი წლის წარმავლობას გზის გასაყარზე დავემკვიდრებით სადაც კეთილი გამრჯე კაცები ჩარიგებულან ფერად ოცნებად მიწის გულიდან რომ იტაცებენ და მზისკენ მიაქვთ პატიოსნება რამდენი კიდევ გარჩა შორეულ ომის გზებზე და ცრემლი გვაწვივა ობელისკების სევდა შერეულ მეხაბლ იდებად დაგვინაწილა რამდენი კაცის სიცოცხლე ჩაქრა სად ჩაითრია ვინ ჩაითრია ომის მორევმა გადავსხრეული რამდენი აფრა სისხლის ყვატიდან ომის მორევა ეხა რამდენი კაცური კაცის ვეღარ ვიხილეთ თვალთან ნათება და დარჩენენ იმად დღეების მკაცრის სევდა გარეულ ათინათებად დანაშაულად არ დაბრუნების რამდენიც კიდამზე ჩაესვენოს გადასარჩენად დედაბუნების ჩვენი ველების მწნელო მთესველო გადასარჩენად ჩვენი სახკარის წმინდა თქვენი ესე ღალატი ჩვენი ბუხრების ყვავლის კანკალის სამადლობელი არის მარადი თქვენი დიდების დგას ობელისკი
გასობერესკივით მეხამრიდი განათებულად თქვენი ფერმისი განათებული მოგდებს ამინდი შენ კარგად იცი რამ გამახსენა სასთან ახლოს და ღმერთებთან ახლოს ვეძებთ რადგან ასია აქ მთების დიდი სიმღერას ახლობს ასე იწყება ალბათ 1000 წმენით რომელიც უნდა გალიო გზების სიკეთის სახნავს სათესი რომ ხელგაშლილი შაფტი ალიონს მაინც და მაინც შენ უნდა პირველ ბარიკადაზე ერთო წლების სამღერის სიმღერას ჭექო დროს ისე უნდა შეხვდეს მზადმყოფი რომ არ დაჭირდეს სხვა არჩევანი ამომ ძირკველი 1000 მზაკვრობის მუდამ სიკეთის ყვალში მდევარი ჭირში და რხინში მოძმის თამდგომი ავკარგიანი და სასურველი დაუდგრომელი მანად ამბოხი დასაწყისიდან დასასრულამდე მე მიხარია ეს გაზაფხული და ყვავილებთან ვარ წილნაყარი ბევრი მოუსულელი ბევრი დამხდური ბუხრის ყვამლი და კერა ახალი ყველა მოლოდინს გავარდეს ჩანი გავარდა სიტყვაზე ვქცავ მომეცით ხელში ქართული ჯამი ერთი მაყრული დავხიოთ ზეცა